ატირდა ღმერთი. ყველა ტაძარმა დახურა კარები. გოდებენ მთები. ობოლი მიჰყვება გოლგოთას ვედრებით, ყრუა სოფელი. საწუთრო დამბლა დაცემული ბოროტი ხარხარით, სვამ სადღიგრძელოს მსხვერპლად შეწირულის. სისხლის ნეული ვერც გაძღა ლეშით, ჩუმად დგას მურყვამი. ქუდი წაუბილწეს, ნამუსი ახადეს, სამართალს ნაცარი თვალებში პეშვები დაყარეს. ობოლის ვედრებას მუშტები აფარეს, მაგრამ ვერ დაფარეს. ვერ იზეიმა ბოროტებამ, ყველა ტკივილი ერთად შეჰყარა უფალმა დღესაც. და კიდევ ერთხელ ჯვარს ეცვა იესო, ატირდა ზეცაც. გმინავს ნამუსი, არ ზინავს წინაპრებს. სამართალს ითხოვენ, გაეცით პასუხი, ბედი მდევარი. ობლის ცრემლების, მისი ვედრების, ითხოვს სიცოცხლეს, ითხოვს სინათლეს, ითხოვს სიმართლეს. რომ გაიხსნას ისევ ყველა ტაძარი. ისევ მივიდეს სული ვედრებად, ფერფლად ქცეული, ობოლი, ეული, მიუსაფარი. მოვიდეს ლოცვად. ნაჩიჩქნი სხეულით მივიდეს ღმერთთან.